შბიძინა. Что творится в Тбилиси? А ну-ка докладывай. Халхизатвис мудам карги миндода. Нервები მაგზანაშლილი. Русетискен вегар მოვატრიალე. არ უნდა საბჭოთა კავშირი. Хуштуреби სულ კანონად ვაქციე. Халхи ქვეყნიდან გავაქციე. Студентები და ჯენზი თაობა ეს ხლაპები ვერ წავაქციე. Майнц ен победи ბრძოლას მოვიგებ და შენ სავით თბილის მაინც ავიღებ. Мец прав чеми Серго Орджоникидзе Динарадзе Сабхарадзе Дакаладзе სამშობლოს თვის მართლა კარგი თუ გინდა უფრო მგაზრი ხელი გჭირდება მოისყიდე ზოგი გაცინბირე ფული შენ არ გაგიჭირდება თუ კანონი ხალხმა ცუდად მიიღო არ ჩავარდე დეპრესიაში ყველა ერთად გემზე შეაგროვე და გადაზარდე რეპრესიაში. მოვაძენ ბაბედი თუ დამიჯერებ თუ ვერ შეძლებ ტავარიშ ბიძინა ციმბირის გზას გაგიყენებ და უნდობლად იმოქმედო შენი ვალია დაიჭირე გიგაური ლომჯარი აი ლაი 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 ციტარა დოი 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 ციტარა და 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 ციტარა დოი ციტარა და ტარა და და ყველა ფერი ვიცი თეორიულად პრაქტიკაში ცუდად გამომდის გუდამარცხდი შენაირებს რუსეთში ხომ კარგად იცი რა მოსდის მოვაძენ ბაბედი ვიცი ნამდვილად გადავაქცევ მე ძველ საბჭოთა კავშირად და უნდობლად იმოქმედო შენი ვალია დავიჭიროთ გიგაური ლომჯარია.